გეუბნება დღეს ყველა? რას გეუბნებათ რეჟიმი? რას გეუბნებათ რეჟიმი დროის გათავისუფლების? მოკლედ, განგაში სიგნალია ეს ჩემთვის რა. ეს არ არის მარტო ჩვენი თეატრის ამბავი. ეს არის ქვეყანა. ეს თეატრი არის საქართველო. საქართველო ვარ მე. არის დოე და თვითონ თვალთაგანი. ყველას დედა გვეტირება. თუ ფეხზე არ დადგება ყველა. ესე მგონია მე. იმიტომ რომ ეს არ არის არც შემოქმედება აინტერესებთ ამათ, არც თეატრი აინტერესებთ, ამათ გონიათ რომ საქართველო ჩემი ქვეყანა, თქვენი სამშობლო, სადაც დაიზარდეთ, კიდევ შობილ ხართ, გაზრდილ ხართ და ასე შემდეგ, როგორც არის, ხო? ამათ გონიათ რომ ეს არის საროსკიპო. ეს ქვეყანა გონიათ რომ არის საროსკიპო რა. და ვისაც როგორც უნდათ, ისე გაჟიმავენ და ეგრე არ არის. ჩემის აზრით, ამიტომ როგორ იქნება თქვენი პოზიცია? როგორ მე მithვამს, რეაქცია გექნებათ ამ მე ყველაფერზე? მithვამს, გამიმეორებია შექსპირის სიტყვები, რომელიც ეგონათ არც იცოდნენ, ეთქო და ეგონათ რომ მე ჩემი სიტყვები იყო და მე მithვამს საფლავის ქვაზე ცუდი წარწერა გერჩივნოთ მსახიობების გადაკიდებას და მსახიობები ამ შემთხვევაში ჩემთვის არიან ადამიანები. ძალიან გაბრაზებული ადამიან ძალიან გაბრაზებული ვარ. მე მარტო ახლა არა ვარ, მაგრამ ანუ ძალიან არ მინდოდა რომ ეს წამები და ეს წუთები დამდგარიყო. მაქსიმალურად თავს ვიკავებდი. ელოდით? მაქსიმალური თავშეკავებით ვიქცეოდი დღევანდლამდე. მე არ ვიცი ხვალდაზე რას მოვიმოქმედებ, როგორ მოვიმოქმედებ ეს წარმოუდგენელია. მე უბრალოდ ყველას მოგიწოდებთ, აბსოლუტურად ყველას მოგიწოდებთ, რომ უშველოთ ქვეყანას და თქვენ თავს პირველ რიგში. რომ ვიცხოვროთ ჯანმრთელ, ადეკვატურ, განვითარებულ მადლობა. ქვეყანაში რა, მეტი არა.